ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. National Geographic Travel-მა საქართველოს შესახებ სიუჟეტი მოამზადა. Lady Gaga Miss Gay ამერიკა გახდა. დუბლინში ათასობით აქტივისტი აბორტების აკრძალვის წინააღმდეგ საპროტესტო აქციებზე გამოვიდა. წვიმიანი 4 სექტემბერი და აქტიური სამუშაო 4 შაბათი მზად ვართ აქტუალური და მამოტივირებელი ინფორმაციის მისაღებად და ნარატივის დასაწყებად. ცხადია, ამასობაში ბოტიჩელის ვენერა უკვე საქართველოშია. ახლახანს დასრულდა ნამუშევრის ინსტალაცია ეროვნული გალერეის საგამოფენო სივრცეში 5 ოქტომბრიდან 29 ნოემბრის ჩათვლით. საქართველოს ეროვნული მუზეუმის დიმიტრი შევარდნაძის სახელობის ეროვნული გალერეა 2 იტალიურ გამოფენას უმასპინძლებს, რომლებსაც აერთიანებს სახელწოდება უნივერსალური ღირებულებები ბოტიჩელი, სილამაზე, კარავაჯო, სინათლე. და გადაცემის სახელწოდება, რა თქმა უნდა, ქალების ნარატივი და ანონსის შემდეგ უკვე საქართველოში მიმდინარე მოვლენები 4 შაბათის გადაცემაში. შაბათის ქალების ნარატივით განვიხილოთ 10 ქვეყანა, სადაც ტურისტები ყველაზე ბევრ ფულს ხარჯავენ. ქალების ნარატივის სტუმრების ბლოკში კი მარიამ გერსამია, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის განათლების მიმართულების ხელმძღვანელი და ენზონერი, შეფმზარეული, ბიზნესმენი და ტელეწამყვანი ქალების ნარატივის სერიალში საინტერესო რჩევებით და სიახლეებით. ეს ქალების ნარატივია ვანცალ აღიძესთან ერთად. დაანონსებული ინფორმაციით ვიწყებთ. National Geographic Travel-მა საქართველოს შესახებ სიუჟეტი მოამზადა. მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სამოგზაურო გადაცემის წამყვანმა რობერტ რეიდმა სვანეთში იმოგზაურა. უჟგულელების დახმარებით ცნობილმა წამყვანმა ცხენზე ჯირითიც ისწავლა და საქართველოს უდიდესი მწვერვალის შხარის ძირშიც იმოგზაურა. რობერტ რეიდმა სვანეთში მიღებული შთაბეჭდილებები National Geographic Travel-ის მკითხველს და მაყურებელს გაუზიარა აუცილებლად. გადავიკითხავთ ჩვენც ამას, ეწვიეთ საქართველოს ყველაზე შორეულ კუთხეს და პატარა სოფელ უჟგულს. თქვენ გელოდებათ დაუვიწყარი მოგზაურობა კავკასიონის მთებში ცხენით ჯირითი. მოგზაურობის დროს ადგილობრივებთან შეხვედრისას ხშირად მეორე ოჯახს იძენო, ამბობს ის. ძალიან იღბლიანი ვარ, ამ ხალხმა საოცარი სითბო გამიზიარა. ვისურვებდი, რომ ყველა მოგზაურმა გაიზიაროს ის შთაბეჭდილებები, რაც მე საქართველოში მივიღე. National Geographic Travel-ის გადამღები ჯგუფი შეგახსენებთ სვანეთის ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ორგანიზებით 2017 წლის მაისში ეწვია. პარიზის მოდის კვირაულის ფარგლებში კი ვალენტინ იუდაშკინის, ენდრიუ ჯიენისა და პასკალ მილეტის რამდენიმე კოსტიუმი მოდელმა თათია ახალაიამ მოირგო და წარადგინა მაყურებლის წინაშე. ინფორმაციას Art Info ავრცელებს. თათია ახალაიამ ნიუ-იორკისა და მილანის მოდის კვირაულებში მიიღო მონაწილეობა, სადაც მან დიზაინერების რობერტო კავალის, ემილიო პუჩის, სტელა ჯინის, ნარცისო როდრიგესის, კეით სპედის, ჯონათან სონდერსისა და გრეი ჯეისონ ვუს კოლექციები წარადგინა. რა თქმა უნდა, წარმატებებს უსურვებს თათიას ნებისმიერი წარმატებული ნაბიჯი გვახარებს ქალების ნარატივის სერიალში და მათი აღმძვრელი დესერტები, ხილის, შოკოლადის და სხვა გემრიელი ასორტიმენტით ქართული სტარტაპი Fruit Factory 2 თვეა, რაც ქართულ კვილეულობის ბაზარზე გამოჩნდა და მომხმარებელს ბაბლ ვაფლებსა და მილკშეიქებს თავაზობს. სტარტაპის შემქმნელი თამარ დეკანაძეა, რომელმაც მეგობრებთან ერთად ახალბედა ბიზნესი წამოიწყო. კომპანია მომხმარებლის თვალწინ დამზადებულ ვაფლის ბისკვიტებს ნატურალური ხილითა და ნაყინით ამზადებს. სამომავლოდ Fruit Factory აპირებს ქსელის გაფართოებას და პატარა კაფის გახსნასაც. მე და ჩემი მეგობარი ყოველთვის აღნიშნავდით, რომ ნეტა რაღაცა იყოს ისეთი ადგილი ქალაქში, სადაც მივალთ და ესე ჯანსაღი ნატურალური ხილით მომზადებულ ან milkshakes და ორდიდან რამე დესერტს მივირთმევდით. და მე როგორც აღმოჩნდა, ჩვენს ახლობლებსაც ჰქონდათ მსგავსი მოთხოვნილება და მაქედან წამოვიდა იდეა. მე დავფიქრეთ, რომ რატომაც არა, იქნებ ჩვენ თვითონ გაგვეკეთებინა.
ამიტომ ეს დაიბადა თუ არა ეს იდეა, მაშინ ავიტაცეთ, დავიწყეთ მაგკუთხით მუშაობა. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ვამზადებთ ნებისმიერ პროდუქტს ხილისგან. ეს არის აბსოლუტურად ჯანსაღი, ნატურალური, არაგაყინული ხილი და სიროფებსაც, რასაც ვიყენებთ პროდუქციის მომზადების დროს, არის კარგი ის, რომ ჩვენ თვითონ ვამზადებთ, არის ნატურალური. ვაფლის ცამი თავად შევიმუშავეთ, გავიარეთ კონსულტაციები რამდენიმე წამყვან კონდიტერთან საქართველოში, ინტერნეტითაც მოვიძიეთ ინფორმაცია, საკუთარი ხედვებით დავამატეთ და საბოლოო ჯამში მოხდა პროდუქტის ფორმირება. წარმატებები თამარს და კიდევ ერთი მორიგი აქტუალური და რა თქმა უნდა პოზიტიური თემით ვაგრძელებთ გადაცემას ქალების ნარატივი, რომელ ქალაქებში ხარჯავენ ტურისტები ყველაზე მეტ ფულს და ძირითადად რა მიმართულებებით. აღნიშნულ თემაზე კომპანია Mastercard-მა ტურისტების შედეგებზე დაყრდნობით ანალიზი გამოაქვეყნა, რომლის დეტალებსაც ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ადამია გაგვაცნობს. მარიამ, რომელია ტურისტებისთვის ყველაზე ძვირი ქალაქი? გვანცა გამარჯობა. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში უცხოელი ტურისტების დანახარჯები მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის დონეზე, ან უფრო მეტადაც კი იზრდება, შეიძლება ასეც ითქვას. ამის შესახებ Mastercard-ის კვლევის შედეგებშია აღნიშნული. კომპანიამ ტურისტების ხარჯების დასაცვლელად მსოფლიოს 132 ქალაქი შეისწავლა და შედეგად აღმოჩნდა, რომ 2016 წელს ყველაზე მეტი თანხა ტურისტებმა დუბაიში დახარჯეს. დანახარჯებმა ჯამში 28 მილიარდ ნახევარი დოლარი შეადგინა, რაც 10%-ით მეტია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებლებზე. მეორე ადგილზეა ნიუ-იორკი, სადაც ტურისტებმა 17 მილიარდი ამერიკული დოლარი დატოვეს, ხოლო თუ კი წლიურ დინამიკას გადავხედავთ, გამოდის, რომ დახარჯული თანხა 15%-ით აღემატება წინა წლის მონაცემებს. მარიამ, კვლევის თანახმად საინტერესოა ტურისტების მიერ მოგზაურობის დროს ძირითადად რაზე დაიხარჯა თანხა? Გვანცა ტურისტთა უმეტესობა მოგზაურობის დროს თანხას ალბათ არ გაგიკვირდება შოპინგზე ხარჯავს და ამავე კვლევის მიხედვით ჩანს, რომ ანალიტიკოსები ვარაუდობენ სწორედ ასეთი ქალაქები, სადაც ტურისტების მიერ დიდი რაოდენობის თანხა იხარჯება, ქვეყნის ეკონომიკურ ზრდას მნიშვნელოვნად აჩქარებენ. სიაში რიგით მესამე ლონდონია, რომელიც მსოფლიოში ყველაზე ძვირ ქალაქად სახელდება უცხოელებისათვის. გარდა ამისა, მაისში Deutsche Bank-მა 46 ქალაქში რომანტიკული მოგზაურობების რეიტინგი შეადგინა და აღმოჩნდა, რომ ორ ადამიანს ერთი დღის გატარება დიდი ბრიტანეთის დედაქალაქში დაახლოებით $127 უჯდება. ასევე Mastercard-ის ექსპერტების გამოთვლით 2016 წელს სინგაპურში ტურისტებმა 15.7 მილიარდი დოლარი დახარჯეს. აქ ტურისტი ღამის გათევაში საშუალოდ $98 ხარჯავს, თუმცა სამაგიეროდ ძალიან იაფია ტრანსპორტი. სინგაპურზე შედარებით ნაკლები, ანუ 14 მილიარდი დოლარი დახარჯეს Mastercard-ის მომხმარებელმა ტურისტებმა ბანგკოკშიც. ასევე ძალიან საინტერესოა მარიამ, მოხდა თუ არა სიაში ყველაზე ხშირად მონახულებადი დავარქვათ ასე და ყველაზე მოთხოვნადი ტურისტული მიმართულება პარიზი. ანუ რამდენად ხარჯავენ ტურისტები ქალაქში ფულს? ჩემი ფავორიტი ქალაქია, რაც შეეხება საფრანგეთის დედაქალაქს, გვანცა 12 მილიარდიანი დანახარჯებით პარიზი მე-6 ადგილას დასახელდა, სადაც ყველაზე დიდი ნაწილი, ანუ 44.8% საცხოვრებელზე მოდის. ცნობილია, რომ პარიზი არის Airbnb-ის ყველაზე დიდი ბაზარი, მაღალი კონკურენცია კი ბინების გამქერავებლებს შორის ვერ უწყობს ხელს ფასების შემცირებას, რადგან ქალაქის ხელისუფლებამ მათთვის ბიუჯეტში გადასახადი დააწესა, რომელიც მომსახურების ღირებულებას ზრდის. პარიზს კი ტოკიო მოჰყვება, სადაც უცხოელმა ტურისტებმა 11 მილიარდი დახარჯეს. აქვე აღნიშნავ, რომ იაპონიის დედაქალაქი ტურისტებისათვის სიძვირის მხრივ არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი. რაც შეეხება სიის ბოლო 9.9 მილიარდი დახარჯა ტაივანის დედაქალაქ ტაიბეიში ტურისტებმა და ასევე სეულშიც, სადაც დანახარჯების დიდი ნაწილი მოდის კვებაზე. და ბოლოს მეათე ადგილს 8 მილიარდი დოლარის დანახარჯით ბარსელონა იკავებს. თავად რამდენი დახარჯე მარიამ ტოკიოში სულ ახლახანს იყავი? თავად საკმაოდ მოასწარი ფულის ხარჯვა იმ კი, მოვასწარი და საკმაოდ ძვირი ქალაქია, მეც და შთაბეჭდილებებით ჩამოხვედი მონაცემებს ცხადია. ძალიან დიდი მადლობა მარიამ საინტერესო დიალოგისთვის და ჩართვისთვის ველით მას. რა თქმა უნდა, კლავ. რა თქმა უნდა, ქალების ნარატივის სერიალში რამდენიმე წამში უკვე საქართველოს განათლების საკითხებზე და კიდევ სხვა მრავალ საინტერესოზე ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად საუბრობთ და გველოდით. ანჯელა არენცი, რომელიც ჟურნალ Forbes-ის გავლენიან ქალთა რეიტინგში საპატიო ადგილს იკავებს, კორპორაცია Apple-ის ვიცე-პრეზიდენტია. მოდის ბიზნესიდან მისულმა არენცმა Apple-ის მენეჯმენტში ბრიტანული ტექნიკის მაღაზიების ქსელი Dixon-სიდან მოსული ჯონ ბროვედი ჩაანაცვლა. აღსანიშნავია, რომ არენცი Apple-ის მენეჯმენტში პირველი ქალია, რადგან ტიმ კუკის გუნდში ყოველთვის მხოლოდ კაცები იყვნენ. ანჯელა Apple-ის საცალო ვაჭრობისა და ონლაინ გაყიდვების დეპარტამენტს ხელმძღვანელობს. ის უშუალოდ ტიმ კუკს დაექვემდებარა. კორპორაციაში სამუშაოდ ანჯელა არენცი 2014 წლის გაზაფხულზე გადავიდა. მანამდე ეს გავლენიანი ქალბატონი ბრიტანული კომპანია ბარბერის გენერალური დირექტორი გახდათ. ბარბერი ლუქს კლასის ტანისამოს აქსესუარებსა და პარფიუმერიას აწარმოებს. ანჯელამ კომპანიაში მუშაობა 2006 წლის იანვარში დაიწყო. იმავე წლის ივლისში ის სათავეში ჩაუდგა კომპანიას.
CNN მანის მონაცემებით 2012 წელს არენცი იყო ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ტოპ მენეჯერი დიდ ბრიტანეთში, რომელმაც 26.3 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. ორ წელიწადში კი შემოსავალი გაზარდა და 2014 წლის მონაცემებით 82.6 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. ბარბერიში მუშაობამდე არენცი ხელმძღვანელ თანამდებობებს იკავებდა კომპანიებში Liz Claiborne Inc. და Donna Karan International. ანჯელა არენცის საერთო გასამსჯელო 105.5 მილიონი დოლარია. CNN მანიმ კი 2016 წლის ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ქალების რეიტინგი გამოაქვეყნა, სადაც არენცის შემოსავალი 25.8 მილიონი ამერიკული დოლარია. სამოცდაათი წლის მარგარეტ ჩანი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის გენერალური დირექტორის პოზიციაზეა. გლობალური ჯანდაცვის ორგანიზაციაზე პასუხისმგებელი ქალბატონი ჩინეთშია დაბადებული, დაოჯახებულია და ყავს ერთი შვილი. მარგარეტ ჩანი ებრძვის ისეთ დაავადებებს, როგორიცაა შიცი, ტუბერკულოზი, მალარია და სხვა. მარგარეტი აღნიშნულ პოზიციაზე მეორე ვადით აირჩიეს. მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის ხელმძღვანელი მსოფლიოში ყველაზე ძლიერ ეპიდემიას ებოლას გადააწყდა, რომელმაც უკვე რამდენიმე ათასი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. 2014 წლის სექტემბერში მან შექმნილ სიტუაციას საზოგადოებრივი ჰუმანიტარული ეკონომიკური კრიზისი უწოდა და იგი ნაციონალური უსაფრთხოების საფრთხედ მიიჩნია. ეს სიტყვები ჟენევაში გამართულ კონფერენციაზე განაცხადა. ჩანი ახლა საკუთარი მეორე ვადის პერიოდში იმყოფება და შესაძლოა სწორედ ებოლა გახდეს გადამწყვეტი მომენტი მის კარიერაში. ჩანი აღიარებს, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ მალევე ვერ შეძლო ეპიდემიის მასშტაბების, სირთულის და ყველა რისკის შეფასება. გახლავთ ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექტორი, სრული პროფესორი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური საბჭოს წევრი, განათლების და მეცნიერების მიმართულების ხელმძღვანელი, მარიამ გერსამიასთან ერთად გარდა ფილოლოგიისა და ჟურნალისტიკისა, რომელიც მას აქვს დამთავრებული, საინტერესო მიმართულებაზე უნდა ვისაუბროთ და ეს მიმართულებას ხელზე ორიენტირებული ფსიქოთერაპიაა, ამას აუცილებლად შევეხებით, როგორ უნდა დავროუხოთ და რას გულისხმობს, თუმცა პირველ რიგში უღრმესი მადლობა. მარიამ მობრძანებისთვის ძალიან გვახარებს თქვენთან დიალოგი, დარწმუნებული ვარ საინტერესო და მამოტივირებელი დიალოგი გიგველის როგორც თავად ხართ ზოგად ურთიერთობაშიც. მადლობა, რამდენად კომფორტულად გრძნობ თავს ჩვენს სტუდიაში? ძალიან კომფორტულად, ნუ საერთოდ ძალიან მიყვარს თქვენი გადაცემა. სიმართლე გითხრათ, ვოცნებობდი იმაზე, რომ თან მოუხვედრილიყავი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მედია სივრცეში არსებობს ესეთი გადაცემა, რომლებიც არის ქალების და ქალების წარმატებაზე ორიენტირებული. მე ვიცი, უამრავ ქალს ხვდებით, მარიამ, თქვენ და სწორედ ამ მიმართულებით ძალიან დაინტერესებული ხართ და мотивაციასაც აძლევთ უამრავ ქალს. ძალიან ბევრ ქალს ხვდები, დედა ბებია, სტუდენტები, რომლებიც აი უცნობი ადამიანები არიან, მაგრამ მერეხთებიან უკვე ჩემი ახლობლები და აი მათში ვხედავ ძალიან დიდ ენერგიას, ძალიან დიდ პოზიტივს და ზოგადად მეც მახასიათებს ის, რომ ადამიანში ვეძებ პოზიტივს, მაგრამ ჩემი მეორადი პროფესია ფსიქოთერაპია უკვე მეხმარება იმაში, რომ კარგად დავინახო ადამიანის რესურსები და რა არის ეს პროფესია? მოდით ამ მიმართულებაზე ვისაუბროთ, მაყურებელს კარგად ეს არის პოსტდიპლომური განათლება, ხელზე ორიენტირებული ფსიქოთერაპია, რომელთაც დავინტერესდი და მადლობა ქალბატონ მარინა გოგსაძეს, რომელმაც მირჩია, რომ ამ მიმართულებით გამეგრძელებინა ჩემი პროფესიული წინსვლა. უკვე შევქმენი პროგრამა მედია ფსიქოლოგია და კომუნიკაციები, რომელიც სწორედ მედიის ფსიქოლოგიურზე გავლენას სწავლობს და ტექნოლოგიების გავლენას. ძალიან მნიშვნელოვანია ეს. რა თქმა უნდა და ხელზე ორიენტირებული ფსიქოთერაპია რა არის? თურმე ადამიანის სხეულს ახსოვს ყველაფერი. ისიც კი დედის მუცელში როგორ იყო და რა ემოციები ქონდა იქ უბრალოდ გაცნობიერებული ეს არ აქვს. შემდეგ ეს ამას ჩვენ ხასიათს ვეძახით უკვე სხვადასხვა სახელს ვართ. რა თქმა უნდა ბავშვობაში რა გვაქვს გამოვლილი როგორ. ანუ ყველაფერი ვისწავლე ძალიან თანმიმდევრულად და ხელზე ორიენტირებული ფსიქოთერაპია გვეხმარება იმაში, რომ საკუთარი რესურსები დავინახოთ და საკუთარ რესურსებს მივცეთ გასაქანი. ანუ დავეკონტაქტოთ ჩვენს ხელს, დავინახოთ პოზიტივი და შემდეგ ამ პოზიტივს მივცეთ ეგრეთ წოდებული flow. თქვენ ეს ნამდვილად სამაგალითოდ გამოგდით, შეიძლება ითქვას, ნამდვილად არ ვიცი ეს. სწორედ ამ მიმართულების დამსახურებაა თუ დაბადებიდან ასეთი პოზიტიური ენერგიით ხართ, რა თქმა უნდა, თუმცა ყველაფერს დახვეწა სჭირდება ცხადია. სხვაში თუ ამჩნევთ სწორედ ამ მიმართულებებს და თუ შეგიძლიათ სწორედ აი ამის ხარჯზე ამოიცნოთ ადამიანი. ხო, ამას პროფესიული კალიბრირებას ვეძახით, მაგრამ სინამდვილეში ადამიანში, რა თქმა უნდა, არის აი ეს დიდი საბადო.
როგორ არის იცით, აი სინამდვილეში, აი ნებისმიერი ცუდი განწყობის უკან, ან ტრამვის უკან, ან სტრესის უკან, რომელიც ადამიანში რჩება, უკან არის ძალიან დიდი პოზიტიური ენერგია, რომელიც აი ფსიქოთერაპევტს შეუძლია შემოატრიოს, დაანახოს ადამიანს და უკვე ადამიანს წარმატების გზაზე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ პირველ რიგში შიშს ლახავს და შემდეგ უკვე ის თამამი არის საკუთარ თავთან მიმართებით, რომ რაღაც ნაბიჯები გადადგას, წარმატების გზაზე იაროს და თქვენს მაგალითიც ასე იყო რაღაცა სტრესი ბარიერები, რომელიც გადალახეთ და შემდეგ ის პოზიტივი წამოწიეთ, რომელსაც ახლა კი, რა თქმა უნდა, საერთოდ ფსიქოთერაპიაში ვინც მიდის, პირველ რიგში ჩვენ ყველა სავარჯიშო საკუთარ თავზე გვაქვს და ყველა ჯერჯერობით განხილულგან გასიღმისებული. კი, სხვაზეც გამოსთა როცა ჩავაბარე, სუპერვიზია, იქ რა თქმა უნდა, თერაპიული კურსიც ჩავაბარე. წარმატება ჩემთვის ეს არის აი კიბე. ხო, რომელზეც ადამიანი მიდის და წარმატების ესეთი მოდელი არის მოძრაობა. რომ სულ უნდა იმოძრაოს. შეიძლება რაღაც მომენტში აი დაისვენო კი არა, აი უფრო გააცნობიერო წარმატება. რომ აი შეიგრძნო კარგად, რომ აი ესეთი კარგი გადაცემა გაქვს და რა კარგია ეს, იმიტომ ესეც მნიშვნელოვანია, რომ პოზიტივი გააცნობიერო. და აი ამ კიბეზე ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ აი როდესაც გადმოვხედავ, ხო, ცოტა მრავალფეროვანი იყოს. ანუ მარტო ის კი არა, რომ თქვა ერთი მიმართულებით მივახცევთ წარმატებას. პოლიტიკა ძალიან მნიშვნელოვანი არის, სტუდენტებთან ურთიერთობა მნიშვნელოვანია, ფსიქოთერაპია, რომელიც აი PR-ში მეხმარება, ხო, ამ body language-ის. რას გაძლევს სტუდენტებთან ურთიერთობა? სტუდენტებთან ურთიერთობა არის ჩემთვის ყველაზე რესურსული. რაც დრო გადის, მით უფრო ვაცნობიერებ იმას, 17 წელია ლექტორი ვარ, რა მომცა სტუდენტებთან ურთიერთობამ და ეს არის ის, რასაც აი ბოლომდე ცხოვრების ბოლომდე გავაკეთებ და მინდა რომ ვაკეთო. ამ ადამიანებში არის სუფთა ენერგია პირველ რიგში, რომელიც მოდის. შემდეგ უკვე ხო ცხოვრებისეული რაღაც ისტორიები ან აძლევს მას განვითარებას, მაგრამ ამ ადამიანებს ის რომ იმედი დაანახო, ის რომ დაარწმუნო საკუთარ თავში რომ მათ შეუძლიათ საკუთარი ენერგიით და საკუთარი უნარებით წარმატების მიღწევა, ჩემთვის ეს არის მნიშვნელოვანი, თორე ხა ჟურნალისტიკაში იმდენად სწრაფად იცვლება ყველაფერი, ხა 5 წლის წინ რაც ვასწავლე, ის უკვე მოძველებულია, ხო, თავისთავად ცხადია. ამიტომ უფრო მნიშვნელოვანია საკუთარი თავის რწმენა ასწავლო. მარიამ, იმდენად მამოტივირებელი ნარატივი გაქვთ, ვფიქრობ, კვირაში ერთხელ მაინც უნდა მოგწოდეთ ჩვენ სტუდიაში და мотиваცია გადმოგცეთ, ან რუბრიკა მოგცეთ ესეთი მამოტივირებელი, რომელსაც აუცილებლად გადასცემთ უკვე მაყურებელს. კი ბატონო, ქალების თვალსაზრისით, აი ძალიან ბევრ ხალხს ხვდები თქვენ ახსენეთ დიალოგის საწყისში. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ქალებმა უფრო იგრძნონ თვითრეალიზების საფუძველი და შესაძლებლობები დაისახონ უკვე სამომავლო გეგმებისთვის? ქართველი ქალები არიან ძალიან გაბედულები. ეს ჩანს ისედაც, რომ უფრო ევროპელები ვართ ვიდრე აზიელები და ძალიან კარგად შეუძლიათ მუშაობა. არ ვიტყვი რა თქმა უნდა მამაკაცებზე უკეთესად თქო ასე, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ასეც ხდება. განათლების სფეროში ეს ძალიან თვალსაჩინოა, იმიტომ რომ მასწავლებელთა 90% ქალები არიან, ხვალ მათი პროფესიული დღე არის და მინდა მიულოცო მასწავლებლებს. ქალების დღეც გამოდის იმდენი ქალთა პროფესია, ჟურნალისტიკაც მაინც ძირითადად საქართველოში. თქვენი პირველი პროფესია. კი, და მათში არის ძალიან დიდი ენერგია, რომელსაც სჭირდება ხელშეწყობა. ამ შემთხვევაში რომ იმედი ჭირდებათ. აი მე მინდა მათ აი ვთხოვო რომ იყვნენ იმედიანად, ხელები არ ჩამოუშვან, იმიტომ რომ აი რაღაც პოლიტიკის გამო, ქვეყანაში არსებული გაჭირვების გამო, ხშირად აი რაღაც ცოტა ზოგი უიმედოდ არის, რომ აი მაინც და არადა ჩვენ ხო მაინც ფიზიოლოგიურად დედები ვართ და აი გვინდა მზრუნველობა, ხო, სხვაზე ეს მოთხოვნილებაა ჩვენი, მოდი ასე ვთქვა, სხეულის და ტვინის. და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენმა შვილებმა დაინახონ რომ ჩვენ ვართ იმედიანად, იმიტომ რომ ეს მათი მომავლისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ აი ყველა ქალს მინდა ვთხოვო რომ მაქსიმალურად ჩაერთონ ერთმანეთის მხარდაჭერაში, იმიტომ რომ ქალთა სოლიდარობა ყოფილა თურმე ძალიან მაგარი რამე. მე არ ვიცი, მარიამ, მე უნდა მოვიკითხო უკვე სტატისტიკა დასაქმების და ასევე აი აქტიური ბიზნეს მიმართულებების და სხვადასხვა ახალი ინსპირაციის მიმართულებით ქალების ჩართულობის დღევანდელი გადაცემის შემდეგ და აუცილებლად მოგაწვით მე კვირის შემდეგ იმით მაგალითად 20 იანვარს პარტიაში მიიღო გადაწყვეტილება პარტიამ რომ ყოველ ათეულში 3 ქალი უნდა იყოს წარმოდგენილი. ქალთა კვოტა განისაზღვრა. აი ახლა საკრებულოს სიარო შედგა 4 ქალი გვყავს და იმიტომ კი არა რომ კვოტა არის
ეს, იმიტომ რომ ეს ქალები არიან კონკურენტუნარიანები და ჩვენ თქვით, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ გვინდა ჩვენი წვლილი შევიტანოთ პოლიტიკურ ცხოვრებაში და ეს დადებითად აისახება. და ეს კარგია, რა თქმა უნდა. კი ბატონო, ფსიქოთერაპიიდან და სხვა მიმართულებიდან განათლებისკენ გადავინაცვლოთ, თავადაც ახსენეთ. დღეს როგორ აფასებთ განათლების რეფორმებს საქართველოში? მაგალითად, ვაშლები დარიგდა. და სხვა მრავალი. როგორია? განათლების რეფორმა თავიდან როდესაც დაიწყო, გაკეთდა რაღაც კალაპოტი. მოდი ასე ვთქვათ, განათლების რეფორმას აქვს კალაპოტი, ვიცით ეს ბოლონიის პროცესია, ვიცით ერთიანი ეროვნული გამოცდილება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ეხლა არის 2017 წელი. 2017 წელს მსოფლიოში ისეთი გამოწვევებია უკვე განათლების კუთხით, რომ რასაკვირველია, სჭირდება გააზრება, კიდევ უფრო დახვეწა და უფრო თანამედროვე უნდა გახდეს და შეგვიძლია რომ გახდეს ის უფრო თანამედროვე და ვაშლები კარგია, არ ვამბობ რომ ჯანმრთელობისთვის კარგია, თუმცა სუფთა ესეთი საჯარო მოხელის თვალით რო შევხედო, ძალიან ძნელი იქნება გაკონტროლება იმისი ფინანსურად, რამდენი ვაშლი შევიდა, ვინ შეჭამა, ვინ არ შეჭამა. ანუ ჩემთვის ეს ერთგვარად არის მაინც კორუფციის რისკი. და ის ტენდერი როგორ ჩატარდება და რომელი კომპანიისგან შეისყიდიან თუ ასე შემდეგ. მე ვამჯობინებდი სხვანაირად დავხმარებოდი სკოლას და განათლების სამინისტროსაც ურჩევდი მაგალითად სპეცმასწავლებლებს, რომლებიც მუშაობენ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მოსწავლეებთან 128 ლარი აქვთ ხელფასი. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათ მასწავლებლის სტატუსიც კი არა აქვთ. და ცოტა მათ რო დავეხმაროთ, ეს უფრო შედეგს მოიტანს, ვიდრე აი ესეთი ხო, ყველაფერი ერთად თუ იქნება, რა თქმა უნდა, უკეთესია და ყველაფერი გათვლილი და უკვე შედეგზე ორიენტირებული. ცხადია, ამას ჩვენ ამ მიმართულებებს აუცილებლად ჩავშლით თქვენთან ერთად, მათ შორის მე უკვე აქვე პირობას ვიტოვებ, რომ კვლავ მოგზადებით ჩვენთან სტუმრად. უმაღლესი სასწავლებლის განათლების დონე შევაფასოთ თქვენ სწორედ ამ მიმართულებით ხართ აქტიურად ჩართული, როგორც თავად 17 წელია, რაც პედაგოგის გამოცდილება გაქვთ, საშუალო განათლებას და ზოგადი განათლებას პრინციპში შეგვიძლია შევაფასოთ. დონე სწავლის დღეს საქართველოში. ყველაფერს უნდა შევხედოთ რეალობიდან გამომდინარე. ხა ჩვენ თუ თამასას ავიღებთ კოლუმბიის უნივერსიტეტს და სტენფორდის უნივერსიტეტს, მაშინ რა თქმა უნდა შეგვიძლია ვთქვათ, რომ არასახარბიელოა. თუმცა ჩვენ თუ თამასას ავიღებთ იმ რეალობას, რომელიც საქართველოში არის, შეგვიძლია დავსახოთ ის მიზნები, რომელიც თანმიმდევრულად გააუმჯობესებს ამ სწავლების დონეს. მთავარი ამოსავალი წერტილი მაინც არის პედაგოგი, მასწავლებელი და ლექტორი. ჩემი აზრით, ლექტორი უნდა იყოს ძალიან თანამედროვე და ძალიან უშუალო, უნდა უყვარდეს სტუდენტებთან ურთიერთობა. და საერთოდ იცი როგორ არის, აი წარმატებაზე როცა ვსაუბრობთ, წარმატება ხო ბარიერების თანხლებით არის ყოველთვის, ხო? მაგრამ არსებობს აი გასაღები, ხო? აი რითაც შეგიძლია გააღო. აი წარმატების გასაღები არის რა? ადამიანებთან ურთიერთობა. ადამიანთან ურთიერთობის გარეშე არ არსებობს, ანუ წარმოუდგენელია. კომუნიკაცია. ამიტომ ეს ადამიანთან ურთიერთობა არის ბუნებრივი მოთხოვნილება ადამიანის, რომელიც არის ძალიან კარგი იმისთვის, რომ ადამიანი გაიზარდოს. ახლა მე დავდივარ წინასაარჩევნოდ, უამრავ ადამიანს ხვდები, დღეში დაახლოებით 200 ოჯახთან მინიმუმ მაქვს კომუნიკაცია. რა თქმა უნდა, ზოგს განსხვავებული აზრი აქვს. ზოგი მეთანხმება, ზოგი არ მეთანხმება. ხანდახან არის რომ აბსოლუტურად განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებები გვაქვს, მაგრამ ადამიანური ურთიერთობები გვაქვს ძალიან კარგი. და ჩვენ ვიცნობთ ერთმანეთს, ველაპარაკებით ერთმანეთს, მე პატივს ვცემ მის საზრებას, ის პატივს. ეს არის ნორმალური და არაჩვეულო. კარგი და ეს არის ნორმალური, როდესაც მიმღეობა გაქვს სხვადასხვა ადამიანების. მიმღეობა ნამდვილად დაფიქსირდა დღეს ქალების ნარატივის სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო და სასიამოვნო ენერგიისთვის. და ძალიან კარგია კიდევ ერთხელ ვიტყვი იმას, რომ ესეთი გადაცემა არსებობს ქალებისთვის. რესურსი არის ამოუწურავი საქართველოში ქალების და ჩვენი გადაცემა იქნება სიცოცხლის უნარიანი ყოველთვის. ძალიან დიდი მადლობა. რესურს აუცილებლად გამოვიყენებთ ქალების ნარატივის სატელევიზიო პლატფორმაში. კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ აუცილებლად უნდა გახდეთ ჩვენი სტუმარი სამომავლოდაც. უღრმესი მადლობა მარიამ გერსამია, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის განათლების მიმართულების ხელმძღვანელი და არა მხოლოდ მრავალი რეგალიის მქონე ვიტყოდი ასე. სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივის საინტერესო დიალოგით. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგვალოდეთ.
რეკლამის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით. მიმდინარე წლის 1 ოქტომბრიდან საფრანგეთში ძალაში შევიდა კანონი, რომელიც მოდის ინდუსტრიას ავალდებულებს სპეციალური მითითება დაიტანოს ყველა ფოტო მასალაზე, სადაც მოდელს რაიმე სახის ფოტო ეფექტი ან რედაქტირება აქვს გაკეთებული. კანონ დარღვევი 37500 ევროს ოდენობით დაჯარიმდება. სხვათა შორის, ახალი კანონი იმოქმედებს ისეთ მცირედ ჩარევაზეც, როგორიცაა კანის ზედაპირის ფოტოშოპით დამუშავება ან ვარცხნილობის პროგრამული შესწორება. ახალი კანონპროექტი ერთ-ერთია ცვლილებების სერიიდან, რომელიც მეტისმეტად გამხდარი სხეულის პროპაგანდის წინააღმდეგაა მიმართული. ცოტა ხნის წინ, სხვა შორის, საფრანგეთში მოღვაწე მოდელებს დაევალათ სამედიცინო ცნობების წარდგენა იმის თაობაზე, რომ მათი სხეულის მასის ინდექსი ჯანსაღ პარამეტრებში ჯდება. 2015 წლიდან საფრანგეთში ასევე 10000 ევროს ჯარიმა ეკისრება ვებგვერდებს, რომლებიც ანორექსიის პროპაგანდას ეწევიან. ქვეყნის ჯანდაცვის სამინისტროს ეს საკითხი სამოქალაქო ჯანდაცვის დონემდე აქვს აყვანილი. და თანამედროვე დატვირთული ყოველდღიურობის პირობებში სახლის საქმეების კეთება განსაკუთრებით რთული და დამღლელია და მეთანხმებით. მეცნიერებს არაერთი მოწყობილობა შეუქმნიათ ამ საქმეების შესამსუბუქებლად და Kickstarter-ის რობოტი Everybot-ი ერთ-ერთი მათგანია და აუცილებლად უნდა ვიცნობდეთ მას. მიუხედავად მისი მოსახერხებელი კომპაქტური დიზაინისა და მრავალფუნქციონალობისა, კინოფილმებში მაღალ ტექნოლოგიურ მოწყობილობებს შეჩვეულ თვალშესაძლო ძალიან უბრალოდაც პრინციპში მოეჩვენოს, თუმცა ნუ იჩქარებთ. Everybot-ს აქვს ვაკუუმური წმენდის რამდენიმე რეჟიმი, მისი ფორმა აძლევს საშუალებას მისდოს ყველაზე ძნელად შეღწევად კუთხეებსაც კი მოერიდოს დაბრკოლებებს, მაგალითად კიბეს და რაც მთავარია, რობოტი თავის საქმეს აკეთებს დამოუკიდებლად და როგორც ამბობენ, ეფექტურადაც. აუცილებლად უნდა დავტესტოთ ეს უკვე ჩვენ საქართველოში. სამეფო კარის თამაშების მე-7 სეზონმა სხვადასხვა სახის რეკორდი მოხსნა მაყურებლების რაოდენობიდან. სერიაში დამწვარი ადამიანების რიცხვის რეკორდამდე შეიძლება ასე ითქვას, მაგრამ სერიალი ამით არ შემოიფარგლა და სიშიშვის რეკორდიც მოხსნა აქვე. როგორც აღმოჩნდა, მე-7 სეზონში შიშველის სხეულის სცენის რაოდენობა მთელი სერიალის ისტორიის განმავლობაში ყველაზე ნაკლები იყო. თუ მას პირველი სეზონის სცენებს შევადარებთ, პროცენტული რაოდენობით ჯამში 13 პერსონაჟიდან 88% ქალი და 12% კაცი შიშველი პერსონაჟი ჩანდა, ხოლო უკვე ბოლო მე-7 სეზონში სულ 6 პერსონაჟიდან 50% ქალი და 50% კაცი იყო. ზემოთ ნახსენებ კადრებში აქვე უკვე ბალანსი დაფიქსირდა და დაანონსებული ინფორმაცია, რომელიც გადაცემის საწყისამდე ვთქვით, ლედი გაგა მის გეი ამერიკა გახდა. უკვე წლებია ლედი გაგა LGBT საზოგადოების აქტიური დამცველი გახლავთ, ამიტომ გასაკვირი არავისთვის ყოფილა, როდესაც მომღერალმა საპატიო ჯილდო მის გეი ამერიკა მიიღო. კონკურსის ორგანიზატორმა მაიკლ დაცნერმა ამ დღეებში ვარსკვლავის ფოტო გააზიარა, სადაც მას გვირგვინსა და პირველ ტიტულს გადასცემს. პირველ რიგში ლედი გაგას ჯანმრთელობას უსურვოთ, მეორე რიგში კი სიამაყით ვაცხადებ, რომ ის მის გეი ამერიკას საპატიო ტიტულის მფლობელი გახდა, დაწერა მან სოციალურ ქსელში. შეგახსენებთ, რომ ლედი გაგასთან ერთად დაჯილდოვდა მისი საქველმოქმედო ფონდი Born This Way, რომელიც ჰომოსექსუალურ მოზარდებს ეხმარება. დუბლინში კი ათასობით აქტივისტი აბორტების აკრძალვის წინააღმდეგ საპროტესტო აქციებზე გამოვიდა. ირლანდია 2018 წლის რეფერენდუმისთვის ემზადება, სადაც მოსახლეობა გადაწყვეტს დარჩეს თუ არა ძალაში კანონი აბორტების აკრძალვის შესახებ. ქვეყანაში საპროტესტო აქციები ამ თემაზე საკმაოდ ხშირია, რადგან ქვეყანაში ერთ-ერთი ყველაზე მკაცრი კანონმდებლობა მოქმედებს და 2013 წლამდე იქ აბორტი ყველა შემთხვევაში აკრძალული იყო, თუმცა მოგვიანებით მცირედი გამონაკლისი დაუშვეს და ოსულობის შეწყვეტა შესაძლებელი გახდა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ნაყოფი საფრთხის უქმნის დედის ჯანმრთელობას. მიუხედავად იმისა, რომ რეფერენდუმი 2018 წლისთვის უკვე ჩანიშნულია, ჯერ ისევ უცნობია, რა ფორმულირება ექნება შეკითხვას, რომლითაც მთავრობა ირლანდიელ ხალხს მიმართავს. გამოკითხვის მიხედვით მოსახლეობის უმრავლესობა კანონში გარკვეული სახით ცვლილებების მომხრეა. გაერო და ევროპის საბჭო ირლანდიას ურჩევს აბორტები დასაშვები გახადოს ნაყოფის თანდაყოლილი დეფექტის ან სექსუალური ძალადობის შემთხვევაში, თუმცა ეს საკმარისი არ არის მოსახლეობის ნაწილისთვის. ისინი მოითხოვენ ანალოგიურ კანონს, რაც ინგლისში მოქმედებს აბორტის სრულ დაშვებას ჩასახვიდან 24 კვირამდე. ირლანდიაში დიდი გავლენით სარგებლობს, აქვე უნდა აღნიშნოთ, კათოლიკური ეკლესია, თუმცა მათი ინტერესების საპირისპიროდ 2015 მაინც გავიდა კანონი, რომელიც ერთსქესიანთა ქორწინებას დასაშვებს ხდის. გვახსოვს ეს ფაქტი, ამ ცვლილებას მაშინ მოსახლეობაში 72%-მა დაუჭირა მხარი და რეფერენდუმი აბორტების დეკრიმინალიზაციაზე კი 2018 წლის მაისში ან ივნისშიც გაიმართება. აუცილებლად მივადევნებთ ცხადია თვალს ნებისმიერ მოვლენას და ვიქნებით მოვლენების ეპიცენტრში. სულ ცოტა ხანში უკვე ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად ბრუნდებით ქალების ნარატივის სერიალში. დაგველოდეთ რამდენიმე წამში.
ფედერიკა მოგერინი 44 წლის იტალიელი პოლიტიკოსი ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელია საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის სფეროში. მოგერინის პოლიტიკური კარიერა 1996 წელს დაიწყო, როდესაც ახალგაზრდულ მემარცხენე ორგანიზაციას სინისტრა ჯოვანილეს შეუერთდა. 2001 წელს მემარცხენე დემოკრატების ნაციონალურ საბჭოში შევიდა. მოგვიანებით კი მათ პოლიტიკურ კომიტეტშიც გაწევრიანდა. 2003 წელს მან შინაგანი კავშირების განყოფილებაში დაიწყო მუშაობა, სადაც კოორდინატორი გახდა და ერაყისა და ავღანეთის პრობლემებზე მუშაობდა. 2014 წლის 10 თებერვალს მოგერინი ნატოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციის შემადგენლობაში კიევში ჩავიდა, რათა პრეზიდენტ იანუკოვიჩსა და ოპოზიციას შორის არსებული ღია კონფლიქტი დაარეგულირებინა. მოგერინი აქტიურად მუშაობდა ყირიმის კონფლიქტთან დაკავშირებით და რუსეთსა და უკრაინას შორის აქტიურ მოლაპარაკებებს აწარმოებდა. მან შექმნა რამდენიმე გეგმა კრიზისიდან თავის დასაღწევად. მოგერინი აქტიურად მუშაობს ახლო აღმოსავლეთში არსებულ პრობლემებზე. 2014 წლის თებერვალს ფედერიკა რენცის მთავრობის საგარეო საქმეთა მინისტრად დაინიშნა. ამავე წლის 31 ოქტომბერს ევროკავშირში მაღალი პოსტის დაკავების გამო რენცის ახალი საგარეო საქმეთა მინისტრი პაოლო ჯენტილონი გახდა. ფედერიკა მოგერინის ჰყავს მეუღლე და 2 შვილი. მრავალწლიანი გამოცდილება მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში, როგორც კულინარიაში, ისე სატელევიზიო წამყვანის პოზიციაზე, სიახლეების მაძიებელი და შემქმნელი გემოვნებიანი ექსკლუზივებისა შეგვიძლია თამამად ვთქვათ ეს. ის უკვე საქართველოშია, სტუმრობდა საქმიან დილას და დაანონსა კიდეც აბაშიძის ქუჩაზე ახალი რესტორნის გახსნის სავარაუდო თარიღი. რესტორანი La Bohème უკვე გაიხსნა და ნარატივით დეტალებს მოვიკითხავთ აუცილებლად. იტალიელი შეფმზარეული ტელეწამყვანი La Bohème-ის მფლობელი ენცო ნერი 4 შაბათის გადაცემაში გვესტუმრა. Buongiorno Enzo, come stai? Buongiorno. How are you? Grazie. უღმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. აუცილებლად უნდა მოვიკითხოთ თითოეული დეტალი, რომელიც გვაინტერესებს. რამდენად კომფორტულია ბევრი ქვეყნის შემდეგ, ენცო, საქართველოში ბიზნესის დაწყება და რა არის თქვენთვის ახალი რესტორანი თბილისში? Thank you once. მადლობა გონცა. ძალიან მოხარული ვარ რომ დღეს აქ ვარ. Well, this is a little bit like a love story. ეს ერთგვარი სასიყვარულო ისტორიას გავს. მე ჩამოვედი აქ რამდენიმე წლის წინ და მე მომიწვიეს რაღაც ღონისძიებაში მიმეღო მონაწილეობა კახეთში. ეს არ იყო ისეთი შეგრძნება, თითქოს პირველად ვეწვია საქართველოს, ისეთი შეგრძნება დამრჩა, თითქოს რამდენჯერმე ვიყავი საქართველოში, რადგან ძალიან კარგად მიმასპინძლეს. საკმაოდ დიდი შრომა გაწიეთ La Bohème-ის გახსნამდე, გვახსოვს ჩვენ ეს ფაქტი დეტალურად. ყველა დეტალს ითვალისწინებდით, როგორც ვიცი. რა არის თქვენი რესტორნის განსაკუთრებული ნიშა, ენცო? Well, our restaurant La Bohème is not just a restaurant. ეს არ არის მხოლოდ რესტორანი, ეს არის ერთგვარი ცხოვრების სტილი. ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ კვებას, საკვებს, მაგრამ საკვების პროდუქტები არ არის ერთადერთი რამ, რასაც ყურადღებას ვაქცევთ. ჩვენ გვინდა ადამიანები მოვიდნენ ჩვენს რესტორანში და გაერთონ, ჩვენ გვინდა შევთავაზოთ მათ ძალიან კარგი სერვისი და კარგი გამოცდილება. მახსოვს ყვებოდით საქართველოდან ინსპირირებული, ნიუ-იორკში ჩახვედით და სწორედ იქ სცადეთ შოკოლადის ხინკლის შექმნა. არ შემიძლია ეს არ აღნიშნო, რამაც დიდი მოწონება დაიმსახურა ნიუ-იორკში, როგორც ყველა თქვენს მიერ პრინციპში გამოგონილმა კერძმა, ესეც უნდა აღნიშნოთ. შოკოლადის ხინკლები დაგხვდება თქვენს ახალ რესტორანში და ცხოვრების სტილში. That's a funny story. ძალიან სასაცილო ისტორია. გასულ იანვარს კითხეს შემეძლო თუ არა დამემზადებინა ქართული პროდუქტი იტალიური რეცეპტით და მე ცოტა ხნით დავფიქრდი ამაზე და შემდეგ მოვიფიქრე რომ ხინკალი დამემზადებინა სწორედ იმ გზით, რა გზითაც დავამზადე. ერთგვარი დესერტის სტილში გამეყვანა ხინკალი და გამოვიყენე შოკოლადი ამისთვის, შევქმენი შოკოლადის ხინკალი და ყველით შევიტანე პროდუქტების სიაში და შედეგად მივიღე ის, რაც ყველას მოეწონა. And I came out with this idea. Yeah, I already served the და ეს ხინკალი რა თქმა უნდა გასინჯული მქონდა და ჩვენს რესტორანშიც შევთავაზებთ მოხმარებას. რამდენიმე დღეა რაც რესტორანი გაიხსნა, როგორია უკვე მომხმარებელთა აქტივობა? Well, this
it's another funny things about what on my experience. ეს არის ერთგვარი გამოცდილების ნაწილი, ჩემი გამოცდილების ნაწილი საქართველოში, რადგან არის პერიოდები, როდესაც ქართველები მომხმარებლები არიან ძალიან აქტიურები და არის პერიოდები, როდესაც ისინი ნაკლებად აქტიურობენ. როდესაც მე ჩამოვდივარ მაგალითისთვის საქართველოში, პირველ პერიოდებში ყოველთვის ერთგვარ შოკს განიცდიან ჩემი პროდუქტების დაგემოვნებით და საკმაოდ კარგი ფიდბექები მქონდა და მე ასევე შემიძლია ამ ყველაფრის ამოკითხვა ჩემი მომხმარებლების თვალში, რომ ისინი დადებითად აფასებენ ჩემს პროდუქტებს, მე მათ თავაზობ პროდუქტებს, რომელიც არის საკმაოდ მარტივი, რეცეპტით დამზადებული და ესე განეკუთვნება ხმელთაშუა ზღვისპირეთის დიეტას, რომელიც მოიცავს ჩრდილოეთ ხმელთაშუა ზღვისპირეთის რამდენიმე ქვეყანას, ეს არის გარკვეულწილად განსხვავებული იმ პროდუქტებისაგან, რომელიც მზადდება თბილისში და მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი ფიდბექი მივიღე და ადამიანები აგემოვნებენ როგორც საჭმელს, ასევე იმ სასმელს, რომელსაც რესტორანში ვთავაზობთ, იმ ატმოსფეროსაც და ძალიან დადებითად აფასებენ ამ ყველაფერს. გადაცემა ქალების ნარატივი პოზიტივზე და აქტიური ცხოვრების რითმზეა გათვლილი. გაიგებდით, რა თქმა უნდა, ინფორმაციას ჩვენთან მოსვლამდე. პროფესიონალის რჩება გვჭირდება ძალიან. კულინარიული მიმართულების კუთხით სენსო. როგორ უნდა ვიკვებოთ იმისთვის, რომ მეტად აქტიურები ვიყოთ და რა თქმა უნდა, წარმატებასაც მეტად აქტიური ნაბიჯებით მივახციოთ. გვირჩიეთ. I think it's very fashionable now, to eat არასდროს ერთი გამოკვეთილი გზა, რომ ვთქვათ, ვიკვებოთ ძალიან ჯანსაღად, რომ ვთქვათ, მხოლოდ ერთი მიმართულებით მივიღოთ პროდუქტები, ვეგეტარიანელები ვიყოთ, ჩემი აზრით, ბალანსი უნდა დავიცვათ კვების საკითხში და ყველა საკვებს გააჩნია დადებითი მხარე, რა თქმა უნდა, გვჭირდება პროტეინები და ნახშირწყლები ენერგიისთვის. მე ვიტყოდი, რომ ჩვენ ყოველდღიურ რაციონში უნდა შევიტანოთ სალათები, პარკოსანი მცენარეები და იტალიური პარკოსანი მცენარეები იწოდებოდა ერთი პერიოდის განმავლობაში ფერმერებისა და ღარიბი ადამიანების ხორცად იმის გამო, რომ ძალიან ნაყოფიერია ეს საკვები და ძალიან ბევრ პროტეინს შეიცავს. ეს არის ძალიან ჯანსაღი საკვები. ამას გარდა ასევე უნდა შეიტანოთ ყოველდღიურ რაციონში ნახშირწყლები, რა თქმა უნდა, შესაბამისად თქვენ გექნებათ ენერგია მთელი დღის განმავლობაში. But then, probably for women I would ასევე უნდა შეიტანოთ ზღვის პროდუქტები რაციონში, თევზი. ძალიან საინტერესო რჩევები მივიღეთ ნამდვილად სატელევიზიო პლატფორმის ნაკლებობას ნამდვილად არ განიცდით ენცო, თუმცა წამყვანის პოზიცია თუ გენატრებათ, გვახსოვს ეს გამოცდილებაც თქვენს აქტიურ სამუშაო გრაფიკში. შეგვიძლია რამე ფორმატი მოვიფიქროთ, იმდენად რეიტინგული გადაცემა გექნებათ, დარწმუნებული ვარ თქვენი ენერგიის და პროფესიონალიზმის ხარჯზე, რომ შეგვიძლია სწორედ ეს მიმართულებაც მოვიფიქროთ აქვე ქალების ნარატივში დღეს. That would be really nice. Yeah. ძალიან სასიამოვნო იქნება, თუკი რა თქმა უნდა მექნება შესაძლებლობა. მე დუბაიში მქონდა ტივი სატელევიზიო გადაცემა და საკმაოდ საინტერესო გადაცემა იყო ეს. შემდეგ ნიუ-იორკშიც მქონდა იმის შანსი, რომ CBS-ის გადაცემაში მიმიღო მონაწილეობა. და საქართველოშიც რუსთავი ერთ ტელევიზიაში მიმიწვიეს საკმაოდ საინტერესო გამოწვევა, საკმაოდ საინტერესო გამოცდილება. როდესაც ფიქრობ ტელევიზიაზე, მე შემიძლია რაღაც ჩემი გამოცდილების გაზიარება ხალხს. რას უკავშირდება უკვე თქვენი სამომავლო გეგმები საქართველოში? Well, I came here a couple of years ago. რამდენიმე წლის წინ ჩამოვედი. Somehow I'm back. So probably must be. ახლა კვლავ დავბრუნდი და შესაბამისად ეს ალბათ ბედის წერაა, რომ საქართველოში უნდა ყოფილიყავი. მე მინდა აქ დავრჩე და ვიცხოვრო გარკვეული პერიოდის განმავლობაში ჩემ პარტნიორთან ერთად. ჩვენ შევეცდებით უფრო მეტი რესტორანის გახსნას. მე რა თქმა უნდა მინდა გავხსნა იტალიური, ავთენტური იტალიური რესტორანი საქართველოში. მოვიკითხავთ თქვენს პარტნიორს, წარმატებებს გუსურვებთ. რა თქმა უნდა, ბუნებრივია მომდევნო ნაბიჯებშიც. ვფიქრობ, ახლის შეთავსების პროცესი კვლავ გაგრძელდება ენცოს ცხოვრებაში. ენცონერი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი საინტერესო დიალოგით. კიდევ ერთხელ უღმეს მადლობა მას. საინტერესო ინფორმაციის და პოზიტივის მოწოდებისთვის ჩვენი ნარატივის ასეთი იყო. დღევანდელ დღეს აუცილებლად შევხვდებით ხვალ ხუთშაბათს, რა თქმა უნდა. ზუსტად 11 საათზე TV პირველის პირდაპირ ეთერში მორიგ აქტუალურ თემებზე ყურადღების გასამახვილებლად. წარმატებულ ოთხშაბათს გისურვებთ ბედნიერად.